Ian Znelie, zustat gaigo, rusebis strategiul ჩანაფიქრი თავიდან რა იყო? Არ ამგონია რომ რუსულ ენოვან მოსახლეობის ხარდაჭერაზე ქონდათ აქცენტი. Აქცენტი აქ უფრო სხვაგვარი იყო. Აქცენტი იყო იმისთვის რომ ისინი შეძლებდნენ აი ესეთი მასიური დარტყმით ყველა მიმართულებიდან, ანუ ჩრდილოეთიდან, სამხრეთიდან, სამხრეთ-აღმოსავლეთიდან, ჩრდილო-აღმოსავლეთიდან panikis datesvas moqveboda ro gaikcevoda ukrainis tavroba an gadaadgildeboda sva romelime khalakshi rats danarchen uke ukrainis damtsvelebshi gamoiceoda demoralizatsias es iqo pirveldi efekti rats amis imedze iqo mekha khshirat mesmis termini blitzkriegi blitzkriegi 21 saqunishi ai sruliat sheusabamoter blitzkriegi aris მეორე მსოფლიო ომის დროინდელი ტერმინი, როდესაც ერთი ქვეყნის კონვენციური ჯარი ებრძოდა მეორე ქვეყნის მხოლოდ კონვენციურ ჯარს და თუ იმ კონვენციურ ჯარს უცებ დაამარცხებ და მერე მას უკვე წინააღმდეგობა არც არ ხდებოდა და გავიდა. Ну, რუსები ფლათ ილუზიაში ყოფილან თუ ამ ბლიცკრიგის საერთოდ იმედი ქონდა და ბლიცკრიგი წამოეძებნა. Ტოტალური წინააღმდეგობაა. Ეხლა 21 საუკუნეში რაც ომები ხდება, რაც ბოლოს ნახეთ, თუნდაც მე-20 საუკუნის ბოლოს, ეს არის არაკონვენციური ომები, როდესაც ბრძოლა გიწევს ყველგან, ანუ მტერი არის ყველგან, მოწინააღმდეგე არის ყველგან და შენ შესაბამისად ყველგან უნდა შეხვიდე. Ანუ უნდა დაიპყრო იქ და ნელ-ნელა დაიწყო კონტროლის აღდგენა. ხა ეს ჩვენ ვიხილეთ. Უკრაინამ კი არა, ერაყი რო ერაყია, რომელიც აი საკმაოდ დაბალი პოტენციალის ქვეყანაა, რა ყველა თვალსაზრისით უკრაინასთან შედარებით, ხო? ერაყშიც კი ძალიან გაუჭირდათ ამერიკელებს აი მესახის კონტროლის დამყარება მთელ მოსახლეობაზე, ან მთელს იმაზე. ხო, ამის ეს იყო მე ვფიქრობ, რომ პუტინი თვითონ როგორც გადაწყვეტილების მიმღები გარკვეულწილად ხა ესე წარმოდგენამ შეიძლება რომ რიჩაგით მართავს ამ ქვეყანას რაღაცა ეს მექანიკური მანქანა ავტომატზეც არა აქვს ჩართული რა და როდესაც ასეთი დონის ძლიერი ასეთი მასიური დონის ავტოკრატია ხო უჭირ თუნდაც იგივე სამხედროებს დამგეგმალებს რომ რეალური სიმართლე უთხრან რეალური სიმართლე სა ჩვენ კარგად ნახეთ ნარიშკინთან პუტინის მიმართვა ხა აქ ბევრი რაღაცა შეიძლება წაიგე იგივე, როდესაც ბირთული არაღზე გამოაცხადა პუტინმა, ნუ სრულიად დემორალიზებული იყვნენ თავდაცვის მინისტრის და გენერალური შტაბის უფროსი. Რა თქმა უნდა, ხა სუ დებილები არ არიან რუსეთში, ჭკვიანი ხალხი წავდა და იციან როგორ ნაგებია. Როგორც ჩანს პუტინთან, როგორც გადამწყვეტილების მიმართ, ვერ მიიტანეს სწორი პასუხი. Შემდეგ დაიწყეს შეტევა ყველა მხრიდან, რაღაც ეს უფრო ავანტიურაა, მე მგონი, ვიდრე შეტევა. ბატონლაშა, ერთი შეკითხვა მაქვს ასეთი, აი რადგან შეეხეთ გენერალიტეტს და თავად პუტინს. Ფიქრობთ თუ არა რომ თავად რუსეთის ხელისუფლებაში არის იმგვარი წინააღმდეგობები შეგნით მიუხედავად იმისა რომ პუტინი მყარად არის მაგრამ შესაძლოა არაწყობდეთ სხვა ჯგუფებს თუკი სამხედრო მიმართულება გამოიმარჯვებს და ეს წარმატებას მიაღწევს შესაძლოა მათვე შიგნით დაემუქროთ ხელისუფლებაში საფრთხე როდესაც აი გამარჯვებული სამხედრო ასე ვთქვა შემადგენლობა მათ უკვე მათ მიდგება ფინანსების წინააღმდეგობის გამწევი მგონი შეიძლება არა არა მასე არ ვიტყოდი მასეთი ჯგუფები არა არა მასეთი ჯგუფები ნაკლებად სავარაუდოა რომ რუსეთის ხელისუფლებაში არსებობს მაგრამ არსებობს რისი ჯგუფები და ეს სრულიად ლოგიკურია როდესაც უკვე აშკარა გახდება და ბევრთვის აშკარა რომ უკრაინაში აგებენ და რაც უფრო დიდხანს გააგრძელებენ ეს ძალიან რთული იქნება მაგრამ მით უფრო მძიმე დარტყმას მიიღებს რუსეთი ანუ თითოეული მათგანი უნდა კარგად გესმოდეს ეს თანამდებობის პირები ვინც არის ეს პუტინის ხელში გამოზდილი ელიტა ეს ისე ეს არავინ არ იყვნენ ეს ხალხი რა ეს მან მოიყვანა და მან აქცია ვიღაცები ვიღაცეებად რა ხო და ამიტომ ასეთ სახის წინააღმდეგობა არა უფრო უნდა ველოდეთ რა სახის წინააღმდეგობას და იმედი მაქვს რომ ესეთ წინააღმდეგობა იქნება ამიტომ ეხლა საზოგადოების ხალხი საზოგადოების არა თუ გინდა ციგივე მთავრობის შიგნით ხა პუტინი აშკარად ეწევა ბირთულ შანტაჟს ხო ეს ბირთული არა ყველას გესმის რა არის და მათ შორის რუსეთში ძალიან კარგად ესმით რა არის ხო და მე იმედი მაქვს რომ აი ასეთ შემთხვევაში პუტინის განეიტრალებას გულისხმობ ხო ასეთ შემთხვევაში არის მაგის ალბათობა რომ განეიტრალონ ან ნუ მე თითქმის დარწმუნებული ხარ ამას ვერავინ ვერ იწვის ვერც ვერავინ დაადასტურებს მაგრამ ეხლა თელი დასავლეთის სპეცსამსახურების სადაზვერო სამსახურების აი თელი ძირითად და ძალისქმევა მის 90% მაინც მიმართულია აი ეხლა პუტინს რა მიმართულებითაც ბატონლაშა რა მიმართულებითაც მიყავს სიტუაცია რა მიმართულებითაც წავიდა უკვე ეს ნიშნავს თუ არა იმას რომ პუტინმა რუსეთი დააყენა რეალურად არამხოლოდ დასუსტების არამედ დანგრევის გზაზე ახლანდელი რუსეთი როგორი ფორმითაც ის არსებობს
რა თქმა უნდა, დანგრევის გზაზე, იმიტომ რომ ასე დიდ ომებს ხო არიგებს მაინცდამაინც ჯარისკაცი და ტანკი მით უმეტ ეს არიგებს 21 საუკუნეში, ხო? ასე დიდ ომებს იგებს ეკონომიკა, ეკონომიკური უპირატესობა, ასე დიდ ომებს ტექნოლოგიური უპირატესობა, ინდუსტრიული უპირატესობა და ამ შემთხვევაში რუსეთი ძალიან ჩამორჩება, ამას თვითონ რუსები შედავენ და რაც უფრო დრო გავა, უფრო მწარეთ დაინახავენ, რა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამის ანაზღაურებას ესდებიან ბრუტალობით, ანუ იმით რაც დაწყო ამ ბოლო ხანებში განსაკუთრებით, ანუ დიდი ქალაქების დაზიანებით, ნგრევით, ანუ მასშტაბური მსხვერპლის მოლოდინის შექმნით, რაც წარმოადგენს უკვე პოლიტიკურ პრობლემას, პოლიტიკური ხელმძღვანელობისთვის. ანუ თუკი, ანუ ეს ხალხი მზად იყო ამ ყველაფრისთვის და პოლიტიკური ხელმძღვანელობა შეხვდა, რომ უნდა იბრძოლონ და ეს ბრძოლა მსხვერპლის გარეშე არ იქნება, მაგრამ ამ მსხვერპლის მოცულობას, ამ ქვეყნის ნგრევის მასშტაბის მოცულობასაც ხო აქვს მნიშვნელობა. ამიტომ ეხა მე მგონი ყველა საშიში ფაზა დაიწყო ამ თვალსაზრისით. მართლაც ატომური ბომბის გამოყენებამდე სანამ ივა საქმე და ეს თეორიულად ცოტა რთულად პრაქტიკულად რთულად წარმოსადგენია, რომ ის რომ პუტინს საერთაშორისო რეპუტაციული ზიანი ბოლომდე აქვს მიყენებული, ისედაც ტერორისტს ეძახიან და მოდი ბოლომდე უკრაინის ხელისუფლება ჩავაყენო იმ სიტუაციაში, როდესაც იძულებული გახდება წამოვიდეს მაქსიმალურ დათმობებზე იმის ხარჯზე, რომ მე ყველაფრის დამგრები და ყოველგვარ ჰუმანურ, ასე ვთქვათ, იდეაზე უარის მთქმელი ვარ. არის ეს მომენტი. რა უნდა დაუპირო? გროზნო სცენარია. გროზნო სცენარია ვერ იქნება. რა არის განსხვავება? ეს კი ძალიან დიდი განსხვავება. გროზნო იყო იზოლირებული, ჩაკეტილი. მათ არავინ არ ეხმარებოდა. ჩეჩენ მებრძოლებს არავინ არ ეხმარებოდა, აბსოლუტურად არავინ არ ეხმარებოდა. გეოგრაფიულად ჩაკეტილი. როგორც მახსოვს, რუსეთის ფედერაციის შერეგებ ძალების 150.000 კაციანი 160 კაციანი 160 კაციანი იყო გროზნო. და გროზნოს, როდესაც ჩეჩენი მებრძოლები იყვნენ ჩაკეტილი, მათ არავინ არ სრულ იზოლაციაში იყვნენ, ერთადერთი რაღაცა ვიღაცებს შუმად თუ გადაკონდათ ნაღდი ფული და ამ ნაღდი ფულით რუსებიდან რამე იარაღს თუ იყიდენ, ეს იყო მათი წინააღმდეგობა. უკრაინაში ეს სიტუაცია საერთოდ არ, მათ აქვს უდიდესი ზურგი, სამი ნატოს ქვეყანა ყავთ, სამი ზურგი. გროზნოს სცენარში იგულისხმება მშვიდობიან ქალაქებზე არა გავიგე ხო, მისასთან განადგურება პირდაპირ გრადის გავიგე. კი ბატონო, ამასაც ვერ მოახერხებენ კიდე კიდე. კიევი არის საკმაოდ დიდი მეგობოლი, მეგაპოლისი, ანუ ძალიან ბევრი ქალაქი. რუსებს ამდენი რაკე, მე ხა თუ ვინმე სვენდობი. ანუ გროზნოს სცენარი არ გამოვა. არ მოიცავს ახლა რატომ ეს ძალიან საინტერესო საკონცერტო. არ გამოვა. ძალიან ბევრი ქალაქებია. დაზიანება იქნება, მე არ ვიცახი რომ დაზიანება არ იქნება. მე ხა თუ რომელიმე ქვეყნის დაზვერვა სვენდობი ამ შემთხვევაში და რო აკვირდებოდი, ამოწმებდი ომის წინას და შემდეგ, ნუ ყოველ შემთხვევაში ასე ძიზი ღიათად წადებდნენ, ხო? უკრაინის დაზვერვა საკმაოდ სანდოა და საკმაოდ ფაქტორად მუშაობს. იმიტომ თუნდაც იმიტომ რომ ბევრი მაღალი ჩინის ოფიცრები ჩაიგდეს წვეთ, ის რაც გამოაცხადეს და ბევრი დამიჯერეთ არ გამოუცხადებიათ, ისე ყავთ წვეთ და მათგან იღებენ ინფორმაციას, ხო? ეხლა იყო უკრაინის დაზვერვის უფროსის განცხადება და ეს არ იყო იდეოლოგიური განცხადება, მათი ბალისტიკური რაკეტების ორი მესამედი უკვე გამოყენებული აქვს. არა, ჩვენ ომშიც ნახეთ 2008 წელში. მათ არა აქვთ ესეთი შე ვერ მოახერხეს გადაიარაღება, ანუ კი წელიწადში 150 თუ რაღაცა. შეზღუდული რაოდენობა. შეზღუდული რაოდენობა. ეხლა მოდის ადამიანურ რიცხვებზე ვისაუბრო. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სხვა ქვეყნის დასაპყრობად შენ ვიღაცა ქუჩიდან აღებულ ბიჭებს ვერ წაიყვან, ეს შეუძლებელია, ეს უკიდურესად არაეფექტ. სხვა ქვეყნის დასაპყრობად ჩნდება პროფესიონალური ჯარისკაცები, მომზადებული, გამოცდილი, სასურველია ნაომრებიც იყვნენ, ვინც ამისთვის ემზადებოდნენ, ხო? ეხლა რუსეთს ბოლო რაც ჰქონდათ მას, ბოლო დოქტრინა, ბოლო სტრატეგია და როდესაც შეცვალეს მთლიანად, ხო, მათ შეერაღებული ძალის პუტინის დროს მოხდა, გადაიყვანეს ბატალიონის ტაქტიკურ ჯგუფებზე, ხო? ოფიციალურად ქაღალდზე რუსეთს ყავს 168 ბატალიონის ტაქტიკური ჯგუფი. აქედან 120 ბატალიონის ტაქტიკური ჯგუფი უკვე არის ჩართული, აი, ჩართული მასიურად უკრაინაში, ხო? მერე უკვე ამას მათემატიკურ ციფრებშიც ვიტყვი თუ იქნება დრო და საშუალება. 48 ბატალიონის ტაქტიკური ძუძი 5-6 ქვეყნის სამხედრო დაზვერვის მონაცემებით არის დაუკომპლექტებელი. თვითონ რუსების მონაცემებით, ანუ ქაღალდზეა ფაქტობრივად. ქაღალდზე არაკომპლექტი აქვს, ანუ არის ეგრეთ წოდებული კადრირებული ბატალიონები, თუ გაუგებარია მათი სტატუსი, ხო? და პლუს ამისა თვითონ რუსეთის ტაქტიკას თლათ ვერ მოაშიშებს. ხო, ყველაფერს ვერ იმაზია. ჭირდება იქ რო ყავდეს. ჭირდება ეს 48 ყავს ზუსტად აქეთ დატოვებული, ხო? იგივე ხა ბელორუს რუსეთის ჯარი ასე თუ ისე რაღაც გამოცდილია, თუნდაც ჩეჩნეთის ომში რაღაც ქვედანაყოფები ყავდათ, ხო, უწევდა. ბელორუსის ჯარი ხა ბოდიშმე საერთოდ ტყემალზე ის არსად მაგათ არ უმომიათ, იმათმა იცენ შვიდობიანი
მოსახლეობის დარბევა. Შვიდობიანი იმის დარბევა, როცა 20 მიდიან ერთ მიზანზე, დემონსტრაციაზე, ხო? ეს სულ სხვა რაღაცა, როცა მათ მოუწევთ უკრაინელ შეერაღებულ დაჯგუფებათან ომში. ერთი საკითხი მაინტერესებს, ანუ პოლიტიკურ სამხედრო კონტექსტში ორივე კონტექსტი. მე დავსვა მიმორ კითხვას, რომელიც დავაანონსე. კი ბატონო. გამომჩა ეს. არ არის პრობლემა. ესე იგი, სამხედროსაც ეხება და პოლიტიკურსაც, იმიტომ რომ პოლიტიკური გამოსავალი შეიძლება ძალიან იყოს გადაბმული ახლა სამხედრო გამოსავალზე პუტინისთვის. აი, სწორედ სამხედრო თვალსაზრისით მაინტერესებს რა შესაძლებლობა არსებობს უკან დახევის პუტინისთვის, რომ ერთი მხრივ შეძლოს საკუთარ მოსახლეობას უთხრას ისეთი რამ, რაც მას სახეს შეუნარჩუნებს და მეორე მხრივ რაღაც შანსს დაუტოვებს უკრაინასთან დაკავშირებით. ის რომ ულტიმატუმი დააყენა სამ პუნქტიანი იქ ნეიტრალიტეტთან დაკავშირებით, მთავრობის დამხობა და ასე შემდეგ, ეს ძალიან რთული ჩანს ამ წუთას. აი, მაინტერესებს უკან დახევის რა შესაძლებლობებია. ხო, აი, ეს არის ყველაზე რთული საკითხი. ძალიან რთული საკითხია, იმიტომ ბევრი საკითხი მე ვერ ხედავ ახლა რეალურად რა შესაძლებლობა აქვს პუტინს. რუსეთს აქვს ძალიან ბევრი, მას შეუძლია უბრალოდ დაიხიოს და დაანებოს უკრაინას და მაგრამ პუტინს რა შესაძლებლობა აქვს უკარო დაიხიოს, ეს ძალიან ძნელი საქმეა. თვითონ პირობები, რომელსაც პუტინი აყენებს, ილუზიურია რა, ანუ ეს იძახა ან დახოცავთ, ან მაინც დახოცავთ რა, ანუ აირჩიეთ, ნელა დახოცავთ თუ ჩქარა დახოცავთ თუ დამნებდებით და დაცლით უკრაინას და მე შემოვალ და დავიკა რაღაც. ანუ არ არის აი რეალობასთან საერთოდ ბმაში არ არის ეს მოთხოვნა რა. არ არის რეალისტურია. მას მე მგონი არ აქვს უკან დახევის საშუალება გარდა იმისა, რომ აი რაღაც საიტნოთში ჩავარდეს, ძალიან ძიმემ მდგომარეობა. მე რასაც ახლა ლაშა შენ საუბრობდი, ამის გამოძახილია ახალი ინფორმაცია, რომელსაც უკრაინის დაზვერვის უფროსი, უკრაინის ეროვნული უსაფრთხოების და თავდაცვის საბჭოს ხელმძღვანელი ოლექსი დანილოვი ავრცელებს. გოსტომელში ლიკვიდირებულია, გოსტომელი ახლოს არის კიევთან, როგორც მოგეხსენებათ, ლიკვიდირებულია ჩეჩნეთის შეერაღებული ძალების ელიტური დაჯგუფების ერთი ნაწილი, რომელიც კონკრეტულად პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის მოკვლას გეგმავდა. ოლექსი დანილოვის თქმით, უკრაინას ინფორმაცია მიაწოდეს რუსეთის უშიშროების ფედერალური სამსახურის წევრებმა, რომლებსაც დღეს არ სურთ მონაწილეობა სისხლის მღვრელ ომში. დანილოვის თქმით, ჯგუფის მეორე ნაწილი სამიზნეში ამოღებული ინფორმაციას შესაბამისად კიევი ავრცელებს. მე ვიცი რომ სოფოს ხო და ამიტომ ხო ყველანი გავჩუ სწრაფად უნდა თქვა ბაუშვე ბატონ ლაშა სხვა დროს მექნება შესაძლებელი შეზღუდული ვარ ბატონ ლაშა და სხვა დროისთვის შევიდა ხო ლაში მე გამოვიხედე ბატონ არ მინდა რატო არ მინდა რომ გაგიშვი ეხა საქართველოს უბრუნდები და ხუმრობა იქით ვარ ძალიან თუ პაპს მიღმავგენი ხო და ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა რითაც манипулируებს ცუდად, თორე თავისთავად ის რომ უსაფრთხოების გარემო არა გვაქვს და მორყეული გვაქვს თავდაცვის და უსაფრთხოების ღუდეები და აი მარტო კითხავს დავსო, ოღონდ შენ არ მიპასუხო. მაგიდის გარშემო ხარ წამყვანი ჟურნალისტებით, მითხარით ვინ არის დღეს? მე კითხვა მქონდა, პასუხი არ მაქვს. არა, ამას ძალიან დიდ მნიშვნელობა აქვს. ვინ არის დღეს საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაური? გულისხმობ გენერალური შტაბის უფროსი რო ერქვა ადრე. გვარი მითხარით რომელი? ჟიჟისგან დავიწყო. ვერ მეტყვით. მანამდე დავგუგლე. მე ვიცი მარტო იმიტომ რომ დავგუგლე და მოვიძიე. ყოფილები თავდაცვის მინისტრი შევიძლია. თავდაცვის მინისტრი. მოდი ამაზე მეც უნდა გიპასუხოთ რა, იმიტომ რომ არ შეგეკითხები. მე იმ კაცს კი არ ვსარ ვერჩი გასულა და იმედი მაქვს რომ კარგი სამხედრო და ასე. თავდაცვის ზალებზე ორი სიტყვა. ეს აუცილებელია ვიღაცამ. იმიტომ ვიკითხე რომ დღეს თუ ვინმე აქტიურად უნდა იყოს კონსულტაციებში ჩაბმული პარლამენტში, თავდაცვის და უშიშროების კომიტეტში, დობის მაშინ რა ქვია ჯგუფში და ასე შემდეგ, სწორედ ეს ადამიანები და როგ გამოდიან და გვიცხადებენ დღეს პირველმა პირებმა გვითხრეს რომ რამდენიმე საათში ამოგვატრიალებენო მთლიანათო, ეს არის პირდაპირ შეურაცხყოფა ჩვენი შეერაღებული ძალების, ჩვენი თავდაცვის ძალების, ჩვენი ოფიცრების, ჩვენი ჯარისკაცების, ანუ გვეუბნებიან რომ ჩვენ ჯარი გვყავს აბსოლუტურად ტყუილად, ეს არის მარტო ქაღალდზე არაფერს წარმოადგენენ და აი ესე ამოგვატრიალებენ მთლიანად. ამით ხდება манипуლირება მიდის, ჩვენ არავის არ გვინდა ომში ჩართვა. უბრალოდ ჩვენ გვაინტერესებს პოლიტიკური ხელმძღვანელობა. რამდენად სწორად იქცევა, როდესაც აი ესეთი არასწორი манипуლირებით ერთი რო ჩვენ შეერაღებული ძალების ავტორიტეტის სრულ ნიველირებას ახდენს და მეორე მხრივ რეალურად რა სიტუაცია გვაქვს? ცხინვალი, აფხაზეთი, ბაზები,
ვიცით რომ შეიარაღების ნაწილი იქიდან წაიღეს რამდენიმე დღის წინ, იმიტომ რომ წაიტვირთა ეშელონებზე. Ეს ინფორმაცია გავრცელდა, გვეშინოდა რა ხდება და მერე გაირკვა რომ წავიდა იქიდან მიმართულებით. რა მასშტაბის ძალები არის ახლა დარჩენილი რუსეთის კავკასიონის აქეთ, ანუ ჩვენს ტერიტორიაზე, რისი უნდა გვეშინოდეს რეალურად და ჩვენი ძალები რისთვის შეიძლება იყვნენ მზად. Tu შეიძლება ამაზეც ვიტყვი და თავდაცვის ძალებზე ორი სიტყვით აუცილებლად უნდა მომხდრო რო თქვა. გიორგი მათიაშვილი რო არ დავდგოთ მაყურებლისთვის რა ხო? საიდუმლოდ. Პირველი ესე დღეს იყო ზალკანიანის განცხადებაზე მე სხვა ეთერშიც გავაკეთე განცხადება ეს იყო სრულიად პანიკური, აი რაღაც არაადეკვატური, ეს არის მიმართული ქართველი ხალხის შეშინებაზე, ქართველი ხალხის ნაწილის შეშინებაზე, რომელიც შეიძლება კარგად ვერ ერკვევა და ნუ უკვე იმდენი ინფორმაცია რომ ყველა კარგად ერკვევა დამიჯერეთ, ვისაც ტელევიზორის ჩართვა არ ეზარება ან ინტერნეტში საკითხვა არ ეზარება, ხო? ეს იყო სრულიად დესტრუქციული ის რა ქვია განცხადება. მაგრამ რაც შეეხება საქართველოს თავდაცვის ძალებს, კი მე მესმის ახლა ძალიან ბევრი დისკრედიტაციის პროცესი მიმდინარეობდა თავდაცვის ძალების წინააღმდეგ. ბევრმა ძალიან კარგმა და გამოსტინა ოფიცერმა, სერჟანტმა სამხედრომ ამ ბოლო წლებში დატოვა. მესმის რომ იქ რაღაც უკვე ჩანერგილია ვიღაც რუსული გავლენის ადამიანები და დისკრედიტაცია, მაგრამ მე აი თელის საქართველოს წინაშე სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ პირველი, ჩვენ რუსეთის ახლა ჩვენთვის არ ცალია და ვერანაირ საფრთხეს ვერ შეგვქმნის. რაც შეეხება გვეშინოდეს თუ არა სეპარატისტებს, არ უნდა გვეშინოდეს. არანაირი მათ შესაძლებლობა არ აქვს, რომ ჩვენთან შეტევაზე გადმოვიდნენ. თუ გადმოვიდნენ და უნდა დავხვდეთ, აბა ეხლა თავისუფლება როგორ გვინდა, რომ ხელებში ჩაგვიგდებს ვიღაცა. ჩვენ გვაქვს ჩვენი შეიარაღებული ძალების იმედი და უნდა გქონდეს. დიახ, თავდაცვის ძალების მეთაური არის გენერალი მათიაშვილი, 4 სარდლობა ყავს დასავლეთის, აღმოსავლეთის ლოგისტიკის და ცნობის და სამხედრო განათლების სარდლობა თავისი სპეცდანიშნულებით. მე ყველა მეთაურს ვიცნობ ამ ორგანიზაციის სარდლებს, ესენი არიან კომპეტენტური გამოცდილი ოფიცრები და საქართველოს საფრთხე დაუდგება შეასრულებენ ამ